გამარჯობა, როგორ ხართ? იმედი მაქვს, რომ ყველა ხართ კარგად, ჯანმრთელად და რაც მთავარია, რჩებით სახლში. დღეს ამ ვიდეოში მე მინდა რომ ჩვენ ერთად ვისწავლოთ ინგლისურ ენაზე საუბრისას ყველაზე ხშირად გამოყენებადი ყოველდღიური სასაუბრო ფრაზები. მაგრამ სანამ უშუალოდ ამ ფრაზებზე გადავიდოდე, მინდა გითხრათ, რომ ამ ვიდეოს სპონსორია უცხო ენების შესასწავლი აპლიკაცია Linguing. Linguing, რომელიც არის სწრაფი, მარტივი და საინტერესო მეთოდი იმისათვის, რომ თქვენ შეისწავლოთ რუსული, ინგლისური, გერმანული, იტალიური, ესპანური ან ფრანგული ენა. და რაც მთავარია, მე მაქვს თქვენთვის ერთი ძალიან კარგი სიურპრიზი. ამ ვიდეოს ქვეშ მე დავდებ ლინკს და პირველი ის 10 ადამიანი, რომელიც ამ ლინკზე გადავა, მიიღებს Linguing-ის ფასსაკლების ბარათს. ბაშასო მეგობრებო, გადადეთ ამ ლინკზე, მიიღეთ ფასსაკლების ბარათი და დღესვე შეუდეგით რომელიმე უცხო ენის შესწავლას. Da akhlaki modit davubrundet chemi videos dghemadel temas da inglisur enashin qolaze khshirat gamoqenebat sasaubro frazebs. Inglisur enaze saubrisas qolaze khshirat chven viqanebt sitqvas me anu i, amitomats me dghes minda rom chven visstavlot iseti qoveldghivri frazebi, romashits figurireps sitqva me anu i. Tamashase, pirveli aseti fraza aris I would like to know. I would like to know. რომელიც ქართულად ითარგმნება როგორც მე მსურს რომ გავიგო, მე მსურს რომ ვიცოდე. თქვენ ეს ფრაზა შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერ ისეთ სიტუაციაში, როდესაც გსურთ რომ ვინმესგან მიიღოთ რაიმე ინფორმაცია. ამავე სიტუაციაში თქვენ შეგიძლიათ რომ ასევე თქვათ I was wondering. I was wondering. მაგალითად, თუ კი შეხედათ ლექციაზე და გსურთ რომ ლექტორს დაუსვათ რაიმე შეკითხვა, იმიტომ რომ რაღაც გაინტერესებთ, მაშინ თქვენ უნდა თქვათ I was wondering. რაც ქართულად ითარგმნება როგორც მე მაინტერესებს და შემდეგ უკვე მოაყოლოთ კითხვა. იმ შემთხვევაში თუ კი თქვენ მაგალითად რეკავთ ან სასტუმროში ან რესტორანში ან ნებისმიერ ადგილას და თქვენ გსურთ რომ თქვენი მოსაუბრისგან მიიღოთ რაიმე ინფორმაცია, მაშინ უკვე თქვენ ეუბნებით I am calling to find out. I am calling to find out. რაც ითარგმნება როგორც რომ მე მსურს რომ გავარკვიო, მე მსურს რომ ვიცოდე. Find out სიტყვასიტყვით ნიშნავს გარკვევას და ამ კონტექსტში ის ნიშნავს რომ თქვენ რეკავთ იმისათვის რომ თქვენ მიიღოთ რაიმე ინფორმაცია, იმისათვის რომ თქვენ რაღაც გაარკვიოთ. I am calling to find out. თუ კი თქვენ ხართ ესეთ სიტუაციაში, სადაც ვინმე გისვამთ რაიმე კითხვას და თქვენ არ გაქვთ პასუხი, მაშინ თქვენ შეგიძლია რომ უთხრათ I don't know. I don't know. ანუ არ ვიცი. თქვენ ასევე შეგიძლიათ რომ უპასუხოთ წარმოდგენა არ მაქვს, რაც ინგლისურად ჟღერს როგორც I have no idea. I have no idea. ან I have no clue. ანუ წარმოდგენა არ მაქვს საერთოდ. ასევე არის ასეთი ერთი კარგი ფრაზა I can't help you there. რაც ითარგმნება როგორც ამ შემთხვევაში მე თქვენ ვერ დაგეხმარებით, ანუ შესაბამისად არ ვიცი, არ მაქვს შესაბამისი ინფორმაცია. I can't help you there. I can't help you there. თუ პასუხი გაქვთ, მაგრამ არც ისე დარწმუნებული ხართ თქვენს პასუხში და თქვენს ცოდნაში, მაშინ თქვენ შეგიძლიათ უთხრათ, რომ მე არ ვარ დარწმუნებული, რაც ინგლისურად არის I am not really sure. I am not really sure. და თუ კი მაგალითად ვინმე გისვამთ რაიმე კითხვას და თქვენ ზუსტად იგივე გაინტერესებთ და თქვენ ზუსტად იგივე კითხვა გაქვთ და რა თქმა უნდა პასუხი თქვენც არ გაქვთ, მაშინ ამ შემთხვევაში უკვე თქვენ შეგიძლიათ რომ უთხრათ I was wondering that too. ანუ მეც ეგ მაინტერესებდა. I was wondering that too. მეც ეგ მაინტერესებდა. I was wondering that too. გარეთ გაჩერდა დიდი ტრეილერი. და ძალიან შემოდის ხმა, არ ვიცი ვიდეოში როგორ ჩანს, მაგრამ აგერ ვზივარ, ველოდები, როდის წავა ეს ტრეილერი, რომ გაგაგრძელო ვიდეოს გადაღება. მაშინ, როდესაც თქვენ გაიგეთ კარგი სასიხარულო ამბავი, ვინმეს შესახებ, მაშინ როდესაც მაგალითად ვინმე მიიღებს სტიპენდიას, სასწავლო სტიპენდიას და ის არის ძალიან ბედნიერი და თქვენ კიდევ გამოხატოთ თქვენი ემოცია, რომ თქვენც ბედნიერი ხართ, იმის გამო რომ ის არის ბედნიერი, მაშინ თქვენ ინგლისურად ამბობთ I am so happy for you. I am so happy for you. ანუ ბედნიერი ვარ, იმით რომ შენც ბედნიერი ხარ, ანუ მიხარია შენი ბედნიერება. ხოლო მაშინ, როდესაც გინდათ რომ ვინმე ანუ გეშოთ, იმიტომ რომ მას შემთხვა რაიმე ცუდი სამწუხარო ამბავი, მაშინ თქვენ ეუბნებით I am sorry to hear that. I am sorry to hear that. ანუ წუხარ ამის გამო, სიტყვასიტყვით ითარგმნება რომ წუხარ ამის გაგონებით, მაგრამ ანუ ეს იმას ნიშნავს რომ წუხარ მოხდა მომხდარის გამო. I am sorry to hear that. ნახანა. პირდაპირ ფანჯრებთან დგას. Okay, მიდის.
ხოლო იმ სიტუაციაში, მაგალითად, როდესაც ვინმეს დაეღუპა ახლობელი და თქვენ გინდათ უთხრათ, რომ თქვენ იზიარებთ მის მდგომარეობას, თქვენ ამბობთ I am sorry for your loss. I am sorry for your loss. უხარ თქვენი დანაკარგის გამო. I am sorry for your loss. როდესაც თქვენ გინდათ, რომ თქვათ, რომ თქვენ რაღაც ძალიან გიყვართ, ან უბრალოდ რომ გიყვართ, თქვენ ამბობთ I love, ანუ მაგალითად თუ კი გიყვართ ფეხბურთი, თქვენ ამბობთ I love football. და როდესაც თქვენ მაგალითად ფეხბურთის გარეშე ცხოვრება არ შეგიძლიათ, მაშინ თქვენ ამბობთ I live for football. ანუ მე ვცხოვრობ ფეხბურთით, ანუ იგულისხმება რომ ფეხბურთია თქვენთვის მთავარი. I live for football. ან რომ მაგალითად თქვენ ფეხბურთი გიყვართ, ფეხბურთი გაინტერესებთ, მაშინ თქვენ ამბობთ I am into football. I am really into football. ანუ მე მიყვარს ფეხბურთი, მე მაინტერესებს ფეხბურთი. და თუ კი თქვენ ფეხბურთი გიყვართ, გაგიჟებით, გიჟდებით ფეხბურთზე, მართ ფეხბურთი არა ნებისმიერი რამ, მაშინ თქვენ ამბობთ I am crazy about football. I am crazy about football. ხოლო თუ კი პირიქით, მაგალითად, არ გაინტერესებთ ფეხბურთი ან ნებისმიერი რამ, მაშინ თქვენ ამბობთ I am not into football. I am not into football. And I am not really into football. ანუ არ მაინტერესებს ფეხბურთი, ნამდვილად არ ვარ ფეხბურთით დაინტერესებული. ან რომ მაგალითად საერთოდ არ განახლებთ ფეხბურთი, არსებებს თუ არ იარსებებს და საერთოდ თქვენთვის არაფერია ფეხბურთი, მაშინ ამბობთ I don't really care for football. I don't really care for football. ანუ არ მანაღლებს ფეხბურთი. კი თქვენ აღმოჩნდით ისეთ სიტუაციაში, სადაც თქვენ გიწევთ საუბარი თქვენი საქმიანობის შესახებ, მაშინ თქვენ უკვე დაგჭირდებათ შემდეგი ფრაზები. პირველი ეს არის I work at. ანუ მე ვმუშაობ და შემდეგ უკვე აყოლებთ სადაც მუშაობთ. მაგალითად I work at Facebook. მე ვმუშაობ Facebook-ში. შვენიერი იქნებოდა. ან რომ მაგალითად მე ვარ მასწავლებელი, თქვენ ამბობთ I am a teacher. მე ვარ მასწავლებელი. თუ კი თქვენ არ მუშაობთ, მაშინ თქვენ ამბობთ I am unemployed. I am unemployed. ანუ მე ვარ დაუსაქმებელი და თუ კი თქვენ დაუსაქმებელი ხართ და ეძებთ სამსახურს, ეძებთ სამუშაოს, მაშინ თქვენ თქვით I am looking for work and I am looking for a job. ანუ მე ვეძებ სამსახურს. იმ შემთხვევაში თუ თქვენ გაქვთ თქვენი საკუთარი კომპანია, თუ თქვენ გაქვთ თქვენი საკუთარი ბიზნესი, მაშინ თქვენ თქვით I run my own business. I run my own business. ანუ რომ მე მაქვს ჩემი საკუთარი ბიზნესი, ანუ მე ხელმძღვანელობ ჩემს საკუთარ ბიზნესს. ანუ ნახეთ, მე აქ ვთქვი I run. Run ნიშნავს სირბილს, მაგრამ ასევე run ნიშნავს მართვას, ხელმძღვანელობას. ანუ I run my own business ნიშნავს რომ მე მართავ, მე ხელმძღვანელობ ჩემს საკუთარ ბიზნესს. ხოლო თუ კი თქვენ მაგალითად არ მუშაობთ რომელიმე კომპანიისთვის ან ნებისმიერ ადგილას და თქვენ სახლში რჩებით, იმიტომ რომ ყავთ შვილები, უვლით ბავშვებს და ასე შემდეგ, და ახართ ქალბატონი დედა, მაშინ თქვენ ამბობთ I am a stay at home mom. ანუ რომ მე ვარ დედა, ანუ ესაა ჩემი სამსახური, my job, ეგ არის რომ მე ვარ დედა და ვზრდი შვილებს, ან I am a stay at home dad. ანუ რომ მე დედა არის უკვე мама, ანუ რომ მე ვრჩები სახლში და ვუვლი ბავშვებს. ხოლო თუ კი თქვენ უკვე ხართ პენსიონერი, მაშინ თქვენ ამბობთ I am retired. I am retired. ანუ მე ვარ პენსიონერი. შემდეგ თუ კი თქვენ ცხოვრებაში უნდა მოხდეს რაიმე ძალიან კარგი, ძალიან საინტერესო, ძალიან აღმაფრთოვანებელი და ერთი სული გაქვთ, როდის მოხდება ეს რაღაცა და დღეებს ითვლით და ვეღარ ითმეთ, მაშინ უკვე თქვენ უნდა გამოიყენოთ შემდეგი ფრაზები. პირველი ეს არის I can wait for it. I can't wait for it. ანუ ვერ ვითმენ, ერთი სული მაქვს. I can't wait for it. თუ კი ამბობთ რომ მოუთმენლად ველოდები, მაშინ თქვენ უკვე იტყვით I am looking forward to it. I am looking forward to it. ანუ მოუთმენლად ველოდები, ამასაც იგივე მნიშვნელობა აქვს, რომ ერთი სული მაქვს, როდის მოხდება ეს რაღაცა. ხოლო თუ კი თქვენ დღეებს ითვლით, ქართულად რომ ვამბობთ ხოლმე, რომ აი დღეებს ვითვლი უკვე ისე ვარ, ისე მიხარია, მაშინ თქვენ ამბობთ I am counting down the days. I am counting down the days. ანუ დღეებს ვითვლი, ერთი სული მაქვს, ეს რაღაც როდის მოხდება. თუ კი აღმოჩნდით ძალიან მოსაწყენ სიტუაციაში და გინდათ თქვათ, რომ ისე მოიწყინეთ, რომ კინაღამ მოკვდით, მაშინ თქვენ ამბობთ ინგლისურად I was dying of boredom. I was dying of boredom. ანუ მოწყენილობისგან მოვკვდი. ან I was bored to tears. I was bored to death. ანუ რომ სიკვდილამდე მოვიწყინე, ცრემლებამდე მივედი. I was bored
To death I was bored to tears. Magram tu ki pirikit ise mogetsonat raime rom drois shegrzneba dakarget, mashin tken ambobt. I was so into it I lost track of time. Rats nishnavs rom imtenat momezona imtenat damainteresa rom drois shegrzneba davkarge. I was so into it I lost track of time. Bolos frazebi romlebsats chven situatsiis mikhedvit svada svad dros viqanebt. Da pirveli es aris kpirdebi chem situas gazle romelits inglisurat shkhers rogorts I am giving you my word. I am giving you my word. Kpirdebi I am giving you my word. Anu სიტყვას გაძლევ. შემდეგი ფრაზა, რომელიც მე ძალიან მიყვარს, I'll take it into consideration. I'll take it into consideration. რაც ითარგმნება როგორც გავითვალისწინებ, ხედველობაში მივიღებ. I'll take it into consideration. და ასევე ერთი კარგი ფრაზა, რომელიც ინგლისურად ჟღერს როგორც I was jet lagged. Панჭრიდან შემომჭიყეს და I was jet lagged. I was jet lagged. რაც ქართულად ნიშნავს ქართულად ამის შესატყვისი გამოთქმა მე მგონი ზუსტად არ გვაქვს. მოკლედ I was jet lagged ნიშნავს ისეთ გამოიყენება იმ სიტუაციაში, როდესაც მაგალითად თქვენ ერთი ქვეყნიდან გაფრინდებით მეორე ქვეყანაში და დროის განსხვავებულობის გამო სახლში დაბრუნებულს თქვენ არაკომფორტული შეგრძნება გაქვთ რამოდენიმე დღე თავს ცუდად გრძნობთ იმიტომ რომ საათებში არის სხვაობა და ვერ გადმოერთეთ იმ ქვეყნის იმ ქალაქის საათებზე სადაც თქვენ დაბრუნდით. აი ეს არის I was jet lagged. აი მაგალითად მე რომ ჩინეთიდან საქართველოში ჩამოვედი თავიდან რამოდენიმე დღე ამერია ძილის განრიგი და თავს გრძნობდი ცოტათი არაკომფორტულად იმიტომ რომ ჩინეთსა და საქართველოს შორის არის დიდი საათობრივი განსხვავება და ცოტა იყოს ავირდავირია. მოკლედ აი ამ შემთხვევაში მე ვამბობდი I was jet lagged. ეს იყო დღეისათვის. კარგად. ნახვამდის.